საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet-ი. მოგესალმებით, ჩვენი გაკვეთილის თემა იმპულსი და იმპულსის მუდმივობის კანონი. Ჩვენ დავასრულეთ ნიუტონის კანონების შესწავლა. Dinamikis ერთ-ერთი მთავარი კანონები შევისწავლეთ და ვიცით ნიუტონის სამივე კანონი. Am კანონების საფუძველზე ადვილად წყდება მექანიკის, დინამიკის, კერძოდ მექანიკის მრავალი ამოცანები. გვეხმარება ამ ამოცანების გადაწყვეტაში, მაგრამ არის ამოცანები, რომელთა ამოცნა ან გადაწყვეტა ხშირად რთული არის მხოლოდ ნიუტონის კანონების საფუძველზე, ძალიან რთული არის ზოგ შემთხვევაში. Მაგალითად, ეს ეხება სხეულთა დაჯახებებს, იმიტომ რომ დაჯახების დროს ზოგჯერ ისეთი რთული სახის დეფორმაციებთან აგვაქვს საქმე, რომ ამ დროს რთულია ძალების საშუალებით ამ ამოცანების ამოხსნა, ანუ მექანიკის ამოცანების გადაწყვეტა, მხოლოდ ნიუტონის კანონების საფუძველზე. Ამის გამო და კიდევ სხვა მრავალი მიზეზის გამო შემოიტანეს ახალი სიდიდე ფიზიკაში, რომელიც ჩვენთვის არის ახალი. Ეს გახლავთ სხეულის იმპულსი, ანუ მოძრაობის რაოდენობა. Რა სიდიდეა ეს სხეულის იმპულსი ან მოძრაობის რაოდენობა? Ჩვენ ვიცით, სხეულის მასა აღინიშნება ემასოთი, ინერტულობის ზომა გახლავთ მასა. Ვიცით სიჩქარე v. სხეულის იმპულსი ან p არის ასეთი სიდიდე, მასის და სიჩქარის ნამრავლი. Თითქოს რა კავშირი აქვს მასას და სიჩქარეს ერთმანეთთან, მაგრამ აი ამ ორი სიდიდის ერთობლიობა, მასის და სიჩქარეს ნამრავლი, აღმოჩნდა საკმაოდ მნიშვნელოვანი სიდიდე ფიზიკაში. მას აღნიშნავენ p ასოთი, გახლავთ ვექტორი, იმის გამო რომ სიჩქარე არის ვექტორი და მას ეწოდება სხეულის იმპულსი ან მოძრაობის რაოდენობა. Ის გახლავთ ვექტორული სიდიდე, როგორც გითხარით, მისი ერთეული იქნება რა? Მასა იზომება კილოგრამებში. ვიცით ეს, სიჩქარე იზომება მეტრწამებში. ამიტომ იმპულსის ერთეული იქნება C სისტემაში კილოგრამი გამრავლებული მეტრწამზე. Მის მნიშვნელობას, ამ იმპულსის მნიშვნელობას შემდეგში კიდევ შევეხებით. ეხლა მოდით დავბრუნდეთ ნიუტონის კანონებს და გავხსენოთ ნიუტონის მეორე კანონი. აი ამ იმპულსის შემოტანით ნიუტონის მეორე კანონი შეიძლება შემდეგ ცოტა სხვაგვარადაც ჩამოვაყალიბოთ. Რა თქმა უნდა, აზრი იგივე დარჩება, მაგრამ გამოთქვან ცოტა სხვა სახით. ნიუტონის მეორე კანონის ჩაწერა შეგვილია ასე: F უდრის MA-ს. ძალა არის მასი, ძალა იწვევს აჩქარებას, რომელიც მასაზეც ნამრავლი, ამ ძალის ტოლი არის. აჩქარების განსაზღვრება გავიხსენოთ კინემატიკიდან. აჩქარება არის ტოლია v მინუს v ნული შეფარდებული ტესთან. ჩავწეროთ ვექტორულად ეს ყველაფერი, რადგან აჩქარება გახლავთ ვექტორული სიდიდე სიჩქარეებიც. Და შევიტანოთ ეს აჩქარების განსაზღვრა აი ამ ფორმულაში. გვექნება f უდრის m v მინუს v ნული შეფარდებული ტესთან ვექტორული ტოლობა. გადმოვიტანოთ ტესიდიდე ტოლობის მეორე მხარეს და საბოლოოდ მივიღებ ეს ასეთ განტოლებას ft. ტოლია, გადავამრავლოთ ეს m, mv მინუს mv ნული თავის ვექტორებით და როგორი ტოლობა მივიღეთ. ეს გახლავთ იმპულსი, ახალი შემოტანილი სიდიდე, რომელიც ამ გაკვეთილში შემოვიტანეთ. mv ნულიც არის სხეულის იმპულსი, ანუ მოძრაობის რაოდენობა. ეს არის ძალა. Ანუ ამ ძალის მოქმედების შედეგად სხეულის იმპულსი შეიცვალა, სხეულის სიჩქარე შეიცვალა v ნულიდან v-მდე, ანუ იმპულსი შესაბამისად შეიცვალა mv ნულიდან mv-მდე. აი ეს შეგვიძლია ასეც ჩავწეროთ: ft ტოლია დელტა s, ანუ მოძრაობის რაოდენობის ცვლილებით შეგვიძლია ასეთი სახითაც ჩავწეროთ:
MV vectorulat. Rastana gogakhlam ntolobashi sakme. FT uzodeben zalis impuls, zalis da drois namravs. Delta P gakhlavt sheulis impuls, anu mozraobis raodenoba, ukatsrava tsvlileba sheulis impulsis. Igive delta MV. Radamoldis, zalis impulsi, toli qopila sheulis impulsi, tsvlilebis, anu mozraobis raodenobis tsvlilebis. Ese igi zalis mokmedeba sheulze itsvebs misi impulsis tsvlilebas. Tu zala ar aqvaq, anu zala tu ar mokmedebs sheulze, misi impulsi ar sheitsvleba. Delta P ikneba nulis toli, tu F-i ari nulis toli. Nebismieri zemokmedeba tsxadia ch'irdeba gargveuli dro. Is dro chedis am gamosakhulebashi, anu F-i gamravlebuli T-ze, zalis impulsis gamosakhulebashi. Akedan shegviliam gamovitanot erti aseti mnishnelovani daskvna. Tu zalis impulsi aris mudmivi, anu erti da igive zala mokmedebs erti da igive drois ganmavlobashi, mashin nebismieri sheulis mozraobis raodenoba, anu sheulis impulsi itsvleba ertnairad. Delta P aris erti da igive, nebismieri sheulistvis. Tu FT anu zalis impulsi aris erti da igive. Ese igi erti da igive zala tu nebismier sheulze imokmedebs erti da igive drois ganmavlobashi, mashin miwigebt nebismier shemtkhovashi mozraobis raodenobis ertnair tsvlilebas. Ese igi sheulis impulsi rom sheitsvalos autsilebelia khondes masse mokmedi zalis impulsi shesabamis droshi. Tsinaamdeg shemtkhovashi zala tu ar aqvaqs sheulis impulsi ar sheitsvleba, darcheba mudmivi. Ჩვენ ვიცით, რომ ფიზიკური სიდიდეები, სხვადასხვა ფიზიკური სიდიდეები, სხვადასხვა ათვლის სისტემაში ღებულობენ სხვადასხვა მნიშვნელობებს. იგივე სიჩქარე, გავლილი მანძილი ან გადაადგილება სხვადასხვა ათვლის სისტემაში შეიძლება იყოს სხვადასხვა. Მაგრამ არიან სიდიდეები, რომლებიც რაღაცა სიდიდეები, რომლებიც არ არიან დამოკიდებული ათვლის სისტემაზე. ერთ-ერთი ასეთი სიდიდე, ანუ მათ ახასიათებთ მუდმივობის თვისება. ასეთი სიდიდე გახლავთ სხეულის იმპულსი, MV. Მოდით განვიხილოთ ესეთი სისტემა. ისეთი სისტემა, რომელშიც გვაქვს გარკვეული სხეულები, ანუ რაღაც სხეულები არის, რომლებიც მხოლოდ ერთმანეთთან ურთიერთქმედებენ. ასეთ სისტემას ეწოდება ჩაკეტილი სისტემა. ანუ ჩაკეტილი სისტემა არის ისეთი სისტემა, რომელზეც გარე სხეულები, ანუ სხვა სხეულები, ან სხვა ძალები არ მოქმედებენ, მასში შემავალი სხეულები მხოლოდ ერთმანეთთან ურთიერთქმედებენ. ასეთი სისტემა გახლავთ ჩაკეტილი სისტემა. თუ განვიხილავთ ჩაკეტილ სისტემას, აღმოჩნდება, რომ ჩაკეტილ სისტემაში შემავალი სხეულების იმპულსების ჯამი, ლაპარაკია ვექტორულ ჯამზე, არის მუდმივი, ანუ არ იცვლება. ეს გახლავთ იმპულსის მუდმივობის კანონი. და მოდით ეს გამოვიყვანოთ, ეს იმპულსის მუდმივობის კანონი ერთ-ერთ შემთხვევაში. განვიხილოთ ორი სხეული, გვაქვს M1 და M2 მასის სხეულები. გავანთავისუფლოთ ამისთვის ადგილი და გამოვიყვანოთ ეს მუდმივობის განტოლება, რა სახით ჩაიწერება. გვაქვს M1 და M2 მასის სხეულები, რომლებიც მიგორავენ ან მოძრაობენ რაღაც ზედაპირზე. იყოს ესენი ბურთულები და ძალიან გლუვ ზედაპირზე მოძრაობენ M1 და M2 მასის სხეულები. მათი სიჩქარეები იყოს შესაბამისად V0 და V0. და დაუშვათ, რომ V01 სიჩქარე მეტია V02 სიჩქარეზე, ანუ V01 ეწევა V02 სიჩქარით მოძრავ სხეულს, ან M1 სხეული ეწევა M2 სხეულს. ცხადია, ის დაწევის შემდეგ შეეჯახება მას და მოხდება სიჩქარეთა ცვლილება, რომ მათ სიჩქარები შეიცვლება. დაუშვათ, სიჩქარის ცვლილების შემდეგ მათ სიჩქარები გახდება V1 და V2 დაჯახების შემდეგ. Მოდით ნახოთ ახლა რა კავშირში არის ეს სიჩქარეები. გავაკეთოთ ვექტორის აღნიშნვა ყველგან, ანუ საწყისი სიჩქარეები, საბოლოო სიჩქარეები დაჯახებამდე და დაჯახების შემდეგ. და ნახოთ რა მოხდება იმპულსების ჯამი, როგორი იქნება დაჯახებამდე და დაჯახების შემდეგ. განვიხილოთ ისევ, ვიხსენოთ ნიუტონის
canonები, anu Newtonis mesame canoni. Newtonis mesame canonis mihedit. Dacăxebi şemtxoaşi esxeulebi ertmanetze urtiertkvedeben sididit toli da mimartulebit sapirispiro zalebit, anu F1 tolia minus F2. Ეს გახლავთ ნიუტონის მესამე კანონი, anu akats Newtonis kanonebis gareshe ვერ გავალთ ფონს. Გავიხსენოთ ძალის იმპულსის განსაზღვრება ან განმარტება, აი რომელიც ჩვენ უკვე მივიღეთ და ჩავწეროთ აი ეს ტოლობა პირველი და მეორე სხეულისათვის. Როგორი განტოლებას მივიღეთ? F1-ის შემთხვევაში F1 გამრავლებული ზემოქმედე ურთიერთქმედების დრო იქნება ერთი და იგივე. T-ზე ტოლია მინუს F2 გამრავლებული იგივე T-ზე. Და ჩავსვათ ახლა ძალის იმპულსების ნაცვლად სხეულის იმპულსების ცვლილება. Და ჩავატაროთ მცირე გარდაქმნები. Ნახოთ რა შედეგებს მივიღებთ. F1 T-ზე იქნება საბოლოო იმპულს გამოკლებული საწყისი იმპულსი, anu გვექნება M V1 minus M V0 1 ვექტორულად რა თქმა უნდა, anu პირველი სხეულის ძალის იმპულსი არის მისი მოძრაობის რაოდენობის, anu სხეულის იმპულსის ცვლილების ტოლი საბოლოოს გამოკლებული საწყისი. Იგივე ტოლობა ჩაიწერება მინუს ნიშნით მეორე სხეულისთვის. Anu გვექნება იქ პირიქით ჩავწეროთ მაშინ M აქ დაგვავიწყდა პირველის სხეულისთვის და ჩაწერა მეორე სხეულისთვის. Აქ შეიცვლია ნიშანს და დავწეროთ პირიქით M V0 ორს მინუს M2 V2. აი ესე. Დავაჯგუფოთ ახლა სიჩქარეები, ერთდროული სიჩქარეები, anu დაჯახებამდე სიჩქარეებიანი წევრები და დაჯახების შემდეგ სიჩქარეანი წევრები ერთად. Გამოვიტანოთ M2 V2 აქეთ, ხოლო ეს წევრი გადავიტანოთ იქეთ. Გვექნება M1 V1 პლუს M2 V2 ტოლია M1 V0 1 plus M2 V0 2 და არ დაგვავიწყდეს ვექტორების გაკეთება. Აი როგორი ტოლობა მივიღეთ, განტოლება მივიღეთ. Ეს გახლავთ სხეულის იმპულსი დაჯახების შემდეგ სხეულების უკაცრავად ჩაკეტილი სისტემაში შემავალი სხეულების იმპულსების ჯამი. M1, M2 სხეული გვაქვს ხოლო ჩვენ შემთხვევაში ეს არის მათი იმპულსების ჯამი დაჯახების შემდეგ. ეს მათი იმპულსების ჯამი დაჯახების შემდეგ. Anu როგორც ვთქვით, იმპულსების ჩაკეტილი სისტემის იმპულსების ჯამი, anu მოძრაობის რაოდენობა უცვლელი სიდიდეა, რასაც აი ეს განტოლება პირდაპირ გვიჩვენებს. იმპულსების ჯამი არის ერთი და იგივე ურთიერთქმედებამდე და ურთიერთქმედების შემდეგ. ეს გახლავთ იმპულსის მუდმივობის კანონი, რაზეც ჰქონდა თავიდან ლაპარაკი. Ჩვენ შეგვიძლია ასე განვიხილოთ სხვადასხვა სხეულები, უფრო მეტი, უფრო რთული დაჯახებები, მაგრამ ერთუნეთ ეს განტოლება ყველგან შესრულდება, ანუ ეს პირობა ყველგან შესრულდება. იმპულსის მუდმივობის კანონი გახლავთ უნივერსალური კანონი. ისრულდება ნებისმიერ ათვლის ინერციულ სისტემაში. Ოღონდ უნდა გავითვალისწინოთ, რომ სხეული სისტემა იყოს ჩაკეტილი, anu სისტემაში არ უნდა იყოს გარე ზემოქმედება, გარე ძალების მოქმედება არ უნდა იყოს. Ამ შემთხვევაში სისტემაში შემავალი სხეულებისთვის იმპულსების ჯამი იქნება მუდმივი, ვექტორული ჯამი. Რა თქმა უნდა, რადგან ვექტორული სიდიდეები შედის ამ განტოლებაში, ვექტორული ჯამი თუ სრულდება, anu ეს ვექტორული განტოლება თუ სრულდება, ცხადია იგივე განტოლება შესრულდება ამ ვექტორების გეგმილებისთვისაც, anu სხვადასხვა ღერძებზე გეგმილებისთვისაც მუდმივობის კანონი შესრულდება. Თუ გვექნება x და y ღერძები, იმპულსების ჯამი შესაბამისად x ღერძზე და y ღერძზეც მუდმივი იქნება. Არ შეიცვლება, მაგრამ ამ აქედან გამომდინარე შეგვიძლია ერთი პატარა ის მივიღოთ. აი ასეთი შედეგი: გარე ძალის ზემოქმედების შემთხვევაშიც, ხო,
აღმოჩნდა, რომ შეიძლება გამოვიდეს იმპულსის მუდმივობის კანონი შესრულდეს რაღაც ღერძზე, ანუ რაღაცა გეგმილებისთვის. Თუ გვაქვს რაღაცა გარეძალეს ზემოქმედება, ჩვენ შეგვიძლია ყოველთვის შევარჩიოთ ღერძები ისე, რომ ერთ-ერთი ღერძი იყოს ამ გარეძალის მართობული. Მაშინ ამ გარეძალით გამოწეული იმპულსის ცვლილება აღარ გვექნება, ანუ გარეძალის გეგმილი იმ ღერძზე იქნება ნულის ტოლი და ამ ღერძზე იმპულსის მუდმივობის კანონი მაინც შესრულდება. Იმის მიუხედავად, რომ ჩაკეტილი სისტემა არ გვექნება. Მოდით კიდევ ერთხელ მოკლედ გავაკეთოთ პატარა შეჯამება. Რა არის სხეულის იმპულსი? სხეულის იმპულსი გახლავთ სიდიდე, მასის და სიჩქარის ნამრავლი. სხეულის იმპულსი, ანუ მოძრაობის რაოდენობა არის ვექტორული სიდიდე და იზომება კილოგრამი მეტრ წამობით სისტემაში. ძალის იმპულსი გახლავთ F-ის და T-ის ნამრავლი, ანუ სხეულზე მოქმედი F ძალის იმპულსი არის ამ ძალისა და იმ დროის ნამრავლი, რა დროის განმავლობაში S ძალა მოქმედებს სხეულზე და ძალის იმპულსი ტოლია სხეულის იმპულსის ცვლილების. Და ყველაზე მთავარი, სხეულის იმპულს ახასიათებს მუდმივობა, ანუ სხეულის იმპულსი ჩაკეტილი სისტემისათვის სხეულთა იმპულსის ჯამი არის მუდმივი სიდიდე. Kvadlot uradghebisatvis.